მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, უფრო სწორად კარტის გაშლა. დღეს ტაროს არ გავშლით, კარტის გაშლა ასეთ თემაზე. Რას მოგიტანთ ის სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენთვის იყოს, თქვენზე რეზონირდეს. Video იქნება ძალიან ხანმოკლე და ძალიან მნიშვნელოვანი. Შეიძლება სიტყვასიტყვით ახდეს ეს ინფორმაცია თქვენზე. Ба внахот. Ესე იგი, რას მოგიტანთ ეს ინფორმაცია? Ეს სამი კარტი, რას მოგიტანთ სამი კარტი? Просто რას მოგიტანთ ეს სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით? Აბა ვნახოთ. Სიტუაცია, რომელ სიტუაციაშიც იმყოფებით? Ai ese, ese sami karti. Ziki, ras mogitan situația, romel situația și imqopebit. Ger vnahot ro ra situația es. Vnahot aba. Situația romelic echeba upro finansur sagitxebs. Puls, შემოსავალს. Აქ ჩანს ორი ადამიანის ურთიერთობა, მონეტები და რაღაც ისეთი საქმეა, საქმეზე საუბარი, საქმის წამოწყება, საქმის დაწყება, რაღაცა ფინანსები, შეიძლება ახალი სამსახურიც. Და მინდა გითხრათ, რომ ეს იქნება ხანგრძლივი, ხანგრძლივი. Აი ეს სამსახური, აი ეს ფინანსური შემოსავალი. Აქ ჩანს აგრეთვე რვიანის მონეტები. Diahat შეხება გექნებათ თქვენ აი ამ საქმესთან, რომელთაც კმაყოფილი იქნებით თქვენ. Და აქ ჩანს კიდევ ყვავების ქალბატონი, რომელიც რაღაც ერთგვარ მანიპულირებას ახდენს აი ამ სიტუაციისას. Არ ვიცი, ეს ალბათ თქვენი ხელმძღვანელია, ვიღაცა უფროსი ქალბატონი, უფროსი ასაკის. Აბა ვნახოთ ამ ქალბატონის ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი. Am ქალბატონის ჩანაფიქრი არის, რომ გააფუჭოს და ჩაშალოს ეს საქმე. Ეს შეიძლება მოიაზრებოდეს არაკეთილის მსურველი, შურიანი, უბრალოდ შურიანი ადამიანი თქვენს ახლობლობიდან. Თქვენი შეიძლება, თქვენი ახლობელი იყოს, შეიძლება რატომაც არა, შეიძლება მეგობარიც იყოს, ვისაც თქვენ თვლით მეგობრად, რომელიც აი რაღაც შურით არის განწყობილი. Ეს თქვენი წარმატება მასზე, როგორ მოქმედებს იცით, აი დესტრუქციული, იშლება მთლიანად, ენერგეტიკულად იშლება, ცუდად ხდება თქვენი წარმატებით. Აბა შემდეგ ვნახოთ თქვენ როგორ გრძნობთ თავს ამ საქმეში. Am să acmeși თქვენ როგორ გრძნობთ თავს. Nerviuloba, იმიტომ რომ აი ეს პიროვნება ძალიან, ძალიან ცუდად მოქმედებს აი ამ საქმეზე. Დროულად ან დაუმალეთ ამ პიროვნებას თქვენი წარმატება და არ ელაპარაკოთ, ან დისტანცია დაიჭირეთ მასთან. Ну, რაღაცა მოიმოქმედეთ, იმიტომ რომ აშკარად აფუჭებს თქვენს აი ამ წარმატებულ დაწყებულ საქმიანობას. Ai nahet, ai akchans, kidev mama katsits gamochnda, romelis mkharshi gidgat, ai am sakmianobashi. Es aris mama katsi, kvertkhebis mama katsi, ar ari gamoritsxuli rom es igos megobari mama katsi. Garda amisa, es ertis khrib da meore mnishnelobit, sheileba igos sakmiani partniori, sakmiani partniori, gamotsdili, kargi, romelis mkharshi gidgat. Anda sheileba igos kidev geunebit საყვარელი მამაკაცი. Სიტუაცია, ესე იგი, სიტუაცია ასეთია. Და რას მოგიტანთ ახლა ეს სიტუაცია? Ვნახოთ აბა, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? Ესე იგი, სიტუაცია იყო ასეთი. Სიტუაცია იყო ასეთი, რომ ფინანსურად თქვენ გიმართლებთ და ვიღაც ქალბატონი, რომელიც უშლის ხელს თავისი არაკეთილ სასურველი აზრებით. Არაკეთილ სასურველი აზრებით უშლის ხელს თქვენს წარმატებას. Და ამოვიდა აგრეთვე საყვარელი მამაკაცი ან
საქმიანი პარტნიორი. Ეს თქვენ თვითონ მიხვდებით რომელია. Აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია. Რას მოგიტანთ ეს სიტუაცია, ვნახოთ, აბა. Რას მოგიტანთ? Საქმიანი შეხვედრა და ეს საქმიანი შეხვედრა, აბა ვნახოთ როგორია. Ნახეთ როგორი რაღაცა ამოვიდა. Საქმიანი შეხვედრა, საქმიანი დამოკიდებულება, რაღაც აი ამ თქვენს კარიერასთან თუ ფინანსებთან დაკავშირებით. Აი ნახეთ ფინანსები, სადაც თქვენ თავს გრძნობთ უზრუნველად. უზრუნველად გრძნობთ თავს. Და ნახეთ რა ამოდის კიდევ. Სამიანის მონეტები. Ეს როგორი საქმეა, იცით? Შეიძლება ის იყოს ახალი სამსახური, ახალი საქმიანობა, რომლის აი უკვე პირველი უკვე ნიშნებით იგრძნობა თქვენ ამას ხედავთ უკვე წარმატების ნიშნებს გრძნობთ წარმატების ნიშნებს და რას მოგიტანთ პერსპექტივაში აი ეს საქმიანობა ესე იგი ეს გაშლა არის მათთვის და მათ დაინტერესებათ ვინც ვისაც აინტერესებს საქმესთან დაკავშირებული საკითხები თუ როგორ წარიმართება ესა თუ ის საქმე ახალი სამსახური, კარიერა, ფინანსები და ასე შემდეგ. Ნახოთ აბა. როგორ განვითარდება ეს საქმე. შვიდიანის თასები. Ну თქვენ ფიქრობთ რაღაც ოცნებებში, ალაგებთ რაღაც გეგმებს და ასე შემდეგ. Და ნახოთ შემდეგი პარტი რა იქნება. ოცნებობთ ასე ვთქვა და გეგმები გაქვთ ძალიან საინტერესო. Ამოვიდა რვიანის გულები, ესე იგი შვიდიანი და რვიანის გულები. Ნახეთ ახლა შვიდიანი. თქვენი ოცნების განხორციელება ხდება რვიანი. Უკვე ეს არის განხორციელების გზა. Უკვე რომ ხედავთ რაღაცნაირად, რომ აი რაღაც წარმატებული რაღაც ნიშნები იგრძნობა უკვე აი ამ საქმიანობიდან. Და აი ნახეთ ამოვიდა კიდევაც ათიანის მონეტები. Ეს არის კმაყოფილება აი ამ საქმიდან. Შეიძლება უძრავი ქონების ყიდვაც. Შეცვლოთ თავისუფლად უძრავი ქონების ყიდვა, ან რაღაც ოფისის ყიდვა, ან დაქირავება, ან კიდევ შეიძლება რაღაც ფულის გამოტანა ბანკიდან, ნუ რაღაც კარგი საქმე. Კარგი საქმე, რაც დაკავშირებულია ფულთან, დიდ თანხასთან. Აბა ნახოთ, რას მოგიტანთ თქვენ ეს საქმე. Რას მოგიტანთ, აბა ნახოთ. Რას მოგიტანთ თქვენ ეს ახალი საქმე, წამოწებული საქმე, რას მოგიტანთ? ნახოთ, აბა რას მოგიტანთ თქვენ ეს? აქ ამოვიდა მანიპულირება, ნუ რა თქმა უნდა, თქვენ ამ საქმის ეს საქმე მანიპულირებას აწარმოებს თქვენზე, ასე ვთქვათ. თქვენ მთლიანად ხართ დაკავშირებული ამ საქმესთან და სხვა არაფერი არ გაინტერესებთ. Ну, ყოველ შემთხვევაში ეს არის თქვენთვის პრიორიტეტული საკითხი. საქმე და საქმე. Და გიმართლებთ ამ საქმეში და ვნახოთ, აბა როგორ გიმართლებთ ამ საქმეში, ვნახოთ. Როგორ გიმართლებთ ამ საქმეში? Ამოვიდა რვიანის რა ქვია იმას კვერთხები, რვიანის კვერთხები. რაღაც გაჩერებულია თითქოს ეს საქმე, მაგრამ იცით როგორი რაღაც, აი, რაღაცა წარმატება რომ წამოვა, რაღაცა ტალღა, გესმით, რაღაცა ტალღა და რაღაც აი ეს დგას, ეს სტაბილურად დგას ერთ ადგილზე, არც იქით ვიდის, არც აქეთ. ნახოთ აბა რა ხდება შემდეგ. აქ ამოვიდა ნახეთ კვერთხების მეფე, რაღაცა სიძლიერე. კიდევ მეორედ ამოვიდა ეს არგანი. მეორედ ამოვიდა ვიღაცა გიდგათ გვერდით. მამაკაცი, შავგურემანი მამაკაცი ვიღაცა გიდგათ. შეიძლება ეს იყოს პარტნიორი ამ საქმეში, შეიძლება იყოს საცეყვარულო პარტნიორი. Და ნახოთ აბა ეს სიტუაცია, ესე იგი ჩვენ საუბრობთ სიტუაცია, რომელშიც თქვენ იმყოფებით. რას მოგიტანთ? Რას მოგიტანთ? ნახოთ აბა, ავჩეხოთ კარგად. Რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? ნახოთ. რას მოგიტანთ? ეს სიტუაცია მოგიტანთ კმაყოფილებას.
აი სამიანი არის რა იცით, აი რომ რაღაც პირველ ნაყოფს რომ ხედავთ, აი რაღაც და კმაყოფილი ხართ თქვენ. Da, amodis guli, tuzis guli. Mengoni khedavt tven rom, itsit rari, ak ar ari gamoritskhuli rom, ta amis paralelurat ragatsa romantiuli urtiertobats daitskos tkveni vigatsastan. Sheiliba ampirovnebastan, sheizleba. Shavgrumani mamakatsia. Ese igi, amis paralelurat, ai am sakmianobis paralelurat, ese igi situatsiashi რა სიტუაციაც მოგელით თქვენ? Რა სიტუაცია? Ვნახოთ. Ამოდის ჯვრები. Ცხრიანის, აი კიდევ ისევ საქმიანი კარტია მოვიდა ცხრიანის. Ცხრიანის კვერთხები. Ცხრიანის კვერთხები ეს არის ისეთი არკანი, სადაც რაღაცა სიტუაცია, რაღაცა საქმიანობა, სადაც თქვენ ვერ ბედავთ, რაღაცას ვერ ბედავთ, რაღაც საქმის საქმეში ჩაბმას თუ უფრო მეტ სითამამეს ვერ ბედავთ. Ამ დროს კარტი გირჩევთ თქვენ, რომ გაბედეთ, თამამად გადადგით ნაბიჯები. Ეს თქვენი საქმეა. Თქვენ გეკუთვნით. Თქვენ იცით ეს საქმე, გესმით? Და აუცილებლად გამოგივათ. Უკვე ნახევარზე მეტი თითქმის თქვენი გაკეთებულია და რისი გეშინიათ, რატომ ვერ ბედავთ? Თქვენი საქმეა ეს. Აბა ვნახოთ შემდეგ. Უკვე სამ კარტზე მეტი და მეტი ამოვიღეთ, ნუ ძირითადად სამი კარტი იყო წამყვანი, ის სიტუაცია გამოჩნდა და შემდეგ გაგრძელება ამ სიტუაციის. Და ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრის ასრულება. Თქვენი ჩანაფიქრის ასრულება, აი ჩემო კარგო, ნახეთ, სტაბილური შემოსავალი ჩანს, გესმით? Სტაბილური შემოსავალი. Ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. Თქვენ შეძლებთ თანხის დაგროვებას. Შესაბამისად, თქვენი ჩანაფიქრის ასრულებასაც შეძლებთ, იმიტომ რომ მოაგროვებთ თანხას, გესმით? Აი ნახეთ, ამოვიდა კაროლის მონეტები. Ეს არის ხელშეწყობა. Ხელშეწყობა არის ამ საქმესთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით. Ძალიან კარგი კარტი ამოვიდა. Ერთი ყვავი არამოსულა. Ერთი ყვავი არამოსულა. Აი ნახეთ, თქვენ გიდგათ, გვერდით ისეთი კარგი მცოდნე პარტნიორები, არ ვიცი თანამშრომლები არიან თუ ადამიანები თუ მეგობრები თუ ამხანაგები, ვინც არიან მცოდნეები, გესმით? Აი მათ დაუგდეთ ყური. Შეიძლება აი ხელშეწყობა გაქვთ ამ ხალხისგან, იცით? Რაღაც დამხმარეები არიან ესენი, ეს ადამიანები თქვენ გეხმარებათ. Შეიძლება იყოს რაღაცა საბუთის აღება და აი შეიძლება ადვოკატიც იყოს, გესმით? Აი რაღაცა სწავლული ადამიანი ჩანს, რომელიც გეხმარებათ თქვენ. Დიახ, და აბა ვნახოთ კიდევ და ბოლოს თქვენი კმაყოფილება ვნახოთ ამ ყველაფრიდან. Თქვენი კმაყოფილება, სანთელი ჩამიქრა. Თქვენი კმაყოფილება ვნახოთ აი ამ სიტუაციიდან, ამ ფინანსური სიტუაციიდან ვნახოთ აბა თქვენი კმაყოფილება. Მე ეს რა არის? Მე ეცება კარტი კარტზე. Ხო, აი ეს კარტი ამოვიდა, ნახეთ. ათიანის გულები. Თქვენი კმაყოფილება და თან მერე როგორი კმაყოფილება. Მინდა გაჩვენოთ ახლა ეს თლიანად ეს გაშლა, ძალიან კარგი გაშლა თქვენ საქმიანობასთან დაკავშირებით. Მე მგონი ხედავთ, რომ ერთი შავი არკანიც არამოსულა. Თუ არ ჩავთვლით, აი ამას, იმიტომ ეს არის საქმე. ეს არის ენერგია, გესმით? Ეს არის ფული, ენერგია, საქმიანობა. აი ეს ამაზე ვთქვი ადვოკატი. Შეიძლება ეს გედგეთ გვერდით. Ვიღაცა პიროვნება, ორი პიროვნება გიდგათ გვერდით, რომლებიც თქვენ გეხმარებათ. აი თქვენი კმაყოფილება ამ საქმიდან, ამ სიტუაციიდან, რაზედაც საუბრობდით. ნახეთ, როგორ გამოიყურება ეს. ეს ძალიან ლამაზი გაშლა. Ძალიან ლამაზად აეწყო ყველაფერი. Კარგით შემოკარგა. Ესე იგი, ესეთი იყო ინფორმაცია. Ესეთი იყო ინფორმაცია. Სიტუაცია, რომელ სიტუაციაშიც იმყოფებით, რას მოგიტანთ? Რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? დალაიქეთ ვიდეო, ქვემოთ დააწკაპეთ მოწონებაზე. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის.
taroствуის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Მინდა შეგახსენოთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის. Ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც და მე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეგეთ და მე მესიჯეთ თქვენთვის დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ კარტი თქვენსავე შეკითხვებზე. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ანუ პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კეთილდღეობა, ბედნიერება და ბედნიერი დღეები ქონოდეთ, ღვთისმფარველობა, რაც ყველაზე მთავარია. მომავალ შეხვედრამდე.